Italiis, romel khalakshi mdebareobs La Scala's teatri? Avici. Milanshi. Milanshi. Ra datsasebuleba iqo Verdi's sakhli? Avici. Verdi's sakhli? Verdi's sakhli iqo Verdi's opera. Verdi's sakhli? Ar maqsus, ar maqsa kitkhob. Ar vici, egeti ragatsebi, ar vici, merget. Romel kompozitors ekutnis operebi Rigoletto, Traviria da Nabucco? Ver getqvit. Rigoletto. Ну, Пучинис. Rigoletto. Мне არ მახსოვს. Мне არ მახსოვს. Вердис. Რომელი წერილის ნაწარმოები უდევს საფუძვლად ოპერას Rigoletto? Prospero Verdis. Getqvit. Гюгос ялბათ. Ра ერქვა Вердис? Giuseppe. Giuseppe. Ар ვიცი, ვერ getqvit. Ვერ getqvit, ар ვიცი. Giuseppe. Giuseppe Verdi მე-19 საუკუნის ცნობილი იტალიელი კომპოზიტორია. Rigoletto, Traviata, Otello, Trubaduri, Aida. ხანგრძლივი შემოქმედებით ცხოვრების მანძილზე Verdi-მ 26 ოპერა დაწერა. Verdi-ს ერთ-ერთ ყველაზე ცნობილ ოპერას Rigoletto საფუძვლად Victor Hugo-ს დრამა მეფე ერთობა დაედო. Verdi-ს ოპერების უმრავლესობა Milan-ში, La Scala-ს თეატრში იდგმებოდა. Verdi არ იყო მხოლოდ გენიალური მუსიკოსი, ის ბევრ კეთილ საქმეს აკეთებდა. Თავისი შემოქმედების 50 წლის თავი დიდი ღონისძიების ნაცვლად ქველმოქმედებით აღნიშნა და მილანის მოხუცებული მუსიკოსებისათვის სახლი ააშენა. მას მოგვიანებით Verdi-ს სახლი დაარქვეს. გარდაცვალების შემდეგ დიდი მაესტრო ამ სახლის პატარა სამლოცველოში მეუღლის ჯოზეფინას გვერდით დაკრძალეს. ცერემონიას 300,000 მილანელი დაესწრო.